მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ კიდევ ერთი საჯარო გაშლა. და ეს გაშლა იქნება ესეთი. ვის სასარგებლოდ გააკეთებს არჩევანს, ხომ? ვის აირჩევს თქვენ თუ სხვას? ამ გაშლაში ჩვენ გვექნება ერთი ვარიანტი. თავისთავად ასარჩევიც არაფერი არ არის. ტრადიციულად განეწყვეთ გაშლისთვის, მოახდინეთ თქვენი პარტნიორის ვიზუალიზაცია, ვისაც დაგეხმარებათ ვიზუალიზაციაში, წარმოთქვით თქვენი პარტნიორის სახელი. რა თქმა უნდა, ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ მისი სურათი, ასე უფრო მეტი ენერგეტიკული მაგექნებათ და უფრო კარგად შეძლებთ თქვენი პარტნიორის ვიზუალიზაციას. შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და პირადი გაშლისთვის უნდა მომმართოთ მე პირადად ტრადიციულად ჩვენ Facebook გვერდის მესენჯერში ან მობილურის ნომერზე WhatsApp-ში და Viber-ში 511-13-18-18. ძალიან გთხოვთ, არ დამირეკოთ, უბრალოდ მომწერეთ და ყველას გიპასუხებთ. ახლა დავიწყოთ გაშლა. ნახოთ, როგორ არჩევანს გააკეთებს, ხომ? ვის აირჩევს? თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. რეალურად ეს გაშლა არის მათთვის, ვინც ვიცით, რომ პარტნიორი ყავს არჩევანის წინაშე. და ნახოთ. არა მგონი გაშლა მარტივი იყოს, იმიტომ რომ სიტუაციაც მარტივი არ არის, მაგრამ ნახოთ ხომ, ჩემო კარგებო, რა და როგორ იქნება. ნუ რა, ბევრი თქვენთაგანისთვის ცნობილი არის, რა თქმა უნდა, რომ თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს, თქვენს პარტნიორს ყავს ვიღაცა სხვა. ნუ არის ცნობილი თქვენთვის ეს ინფორმაცია. ვერ ვიტყვი რომ გზნობთ, შეიძლება ეს ძალიან ცოტას ეხებოდეს, უბრალოდ უმეტესობამ იცის ვიღაცამ, ან უთხრა, ან დაინახა და ან ასე შემდეგ, ან უბრალოდ პარტნიორი წასულია, ხომ? იმიტომ რომ რეალურად აი ეს ნიღაბი, რასაც თამაშობს, ხომ? თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენთვის ჩვენურად ცნობილია და თქვენ ძალიან კარგად იცით რა ხდება, ხომ? რომ რაღაცა ისე არ არის. ოჯახიდან არის წასული, თუ ეს ურთიერთობა იყო ქალი. ვინ არის ეს ქალი, რომელიც არის ძალიან ჭკვიანი, ძალიან ბრძნეერი, ძალიან ძლიერი, ძალიან გამოცდილი და ქალი, რომელიც ყოველთვის შეძლებს, რომ დაგეცლოთ, ყოველთვის შეძლებს, რომ რაღაცა სიმწარე გააკეთოს თქვენს წინააღმდეგ, ხომ? და ეხე შეიძლება იყოს კიდევაც დედა, ოჯახის წევრი ვთქვათ, ხომ? შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ძალიან დაბალი პროცენტით, ხომ? აი ვთქვათ 10%. ეხლა ვისაც ეს გაშლა ეხება, ეს არის დედა და ბებია, რა ვიცი, ანუ ოჯახის წევრი თქვენი პარტნიორის, მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში ნახეთ ეხა რას მიჩვენებს ტარო. რას მიჩვენებს და იმას მიჩვენებს, ჩემო კარგებო, რომ ეს ქალბატონი მათ ვინც არიცით, აი ყურადღებით იყავით, მათ ვინც არიცით ვინ არის ეს ქალბატონი, შეიძლება ძალიან ნაცნობი არის თქვენთვის და უბრალოდ ეს ქალი მასხარაობს და უბრალოდ არ ამბობს, მალავს, გადასარევად ნიღბავს თავის რეალურ მიზნებს, ხომ? იმ რეალურ მიზნებს, რაც მას აქვს თქვენთან დაკავშირებით, თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით, ხომ? იმიტომ რომ ისეთი შთაბეჭდილება მჩება, რომ ეს ქალბატონი ქალბატონს თქვენ იცნობთ. ეს ეხება მათ, ვინც არიცის ვინ არის ეს ქალბატონი, ხომ? ვინ არის მისი მოწინააღმდეგე. დაახლოებით ხვდება, იცის რომ ვიღაცა არის, იცის რომ მისი პარტნიორი სადღაც დაძრება, მაგრამ რეალურად ვინ არის არიცის, ხომ? აი მათ მინდა უთხრა, რომ უმეტესწილად თუ 100%-ით არა, ეს ქალბატონი არის თქვენთვის ნაცნობი. რატო აქვს ესეთი დამოკიდებულება? ნახეთ ახლა, ჩემო კარგებო.
მათ ვინც მიყურებს, ვინც ხართ, თქვა საყვარლები ამ ურთიერთობაში, ხომ? და საყვარლის პოზიციაზე ხართ, ხომ? ერთი არის, რომ თან უჭირს ადამიანს აი ამ სტაბილურობის დაკარგვა, რასაც ქვია ოჯახური ურთიერთობა, ხომ? მაგრამ მეორე არის ის მომენტი, ხო, ანუ საყვარლებს მიმართავ ახლა მე. მეორე არის ის ვარიანტი, რომ თითქოს წარსულიდან მოდის ეს ქალი. დაშორებული არის, არ არის ურთიერთობაში, შეიძლება თქვენი პარტნიორი თავის მეუღლესთან, შეიძლება თქვათ არ აქვთ ინტიმური ურთიერთობა, უბრალოდ არიან ერთად. შეიძლება მართლა დაშორებულებიც იყვნენ, მაგრამ აი თითქოს ქალმა გაიღვიძა და რაღაცნაირად ეხლა უნდა რომ დაიბრუნოს თავისი პარტნიორი. ვინც ოჯახის წევრები ხართ, ხომ, თქვა ქორწინებაში ხართ. როგორ უჭირს გადაწყვეტილების მიღება ამ ადამიანს, როგორ უჭირს, ძალიან უჭირს ამ ადამიანს გადაწყვეტილების მიღება. მართლა საშინლად უჭირს ამ ადამიანს გადაწყვეტილების მიღება. იცით რატომ, ანუ გულის ხო ვინც აი ოჯახურ ურთიერთობაში, იცით რატომ ფაქტიურად აქ ამ ადამიანს გრძნობები აქვს და ძალიან უჭირს ამ ურთიერთობის გაწყვეტა, ძალიან რთულად არის. ნახეთ, ვინც ოჯახი ხარ, თქვენი მეუღლე იყო ხო და წასულია ხო, მისთვის ეს ძალიან რთულია. რამდენადაც ამას არ უნდა გამოხატავდეს ეს ადამიანი, მას ძალიან უჭირს. რეალურად ძალიან რტკივა და ძალიან რთულია მისთვის ეს ყველაფერი. მაშინ რატო იქცევი ეს? იმიტომ რომ თან არ შეგიძლია, ჩემოკარგებო, მათ ვინც გაიყვანა, ოი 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 ოი, მათ ვინც გაიყვანა ოჯახიდან, გაუყვანო მეუღლე, ვისაც ააცალეს, ხომ? აქ არის გაკეთებული რაღაც ინტიმური, ხომ, ანუ ურთიერთობაზე, რაღაც ვნებაზე. შეიძლება აი ქალი ზიდავს მას სხეულით, ხვდებით? აქ სხვა მიზიდულობა ვერ იქნება, იქნება სხეულით, მაგრამ თან თავს იკავებს რაზე, რაზე აქ პოტენციასთან არის პრობლემები თუ არის რამე სხვა მიზეზი? რა საინტერესოდ იქცევა სანთელი თუ დააკვირდით, ჩემო კარგებო? აქ მაგიაა და დააკვირდით სანთელსაც. როგორ, არ ვიცი ხა რამდენად ჩანს, მაგრამ როგორ უცნაურად იქცევა სანთელი. თითქოს გათავისუფლება უნდა, თითქოს გათავისუფლება უნდა ამ ადამიანს ამ ყოლაფრისგან, ხომ? აი გზას ეძებს, გზას, გზებს ეძებს, როგორ მობრუნდეს, ხო? ვინც ოჯახიდან არის წასული, როგორ ეძებს გზას, რომ მობრუნდეს. სხვათა შორის, ჩემო კარგო, რომ იცოდეთ, ვინც გააკეთა წმენდები, თქვათ, ჯადოს მოხსნა და ასე შემდეგ, თავის მეუღლეებზე მაქვს საუბარი, მინდა იცოდეთ, რომ აქ შეიძლება იმოქმედა კიდევაც. აქ შეიძლება იმოქმედა კიდევაც და ასეთები იქნებიან, რა თქმა უნდა, კიდევაც. კი, აქ რა თქმა უნდა იმოქმედა კიდევაც და აი ხა ძალიან ისე უჭერს ადამიანს, ხო, და შორის რაღაცა ეს ენერგიები ამ ბოლო დროს ძალიან ისე არის, ისე მოდის, ხო?
კარგით, ამ ქალის მიმართ რა ხდება? ნუ ეს ქალი ნახეთ როგორ არის რა. აი ერთ მხარეს თქვენ ხართ, მეორე მხარეს ეს არის ქალი, რომელიც ეს ნებით სხეულით იზიდავს და არა მარტო სხეულით ხომ, იმიტომ რომ ქალბატონმა შეიძლება ბევრი რაღაცები გააკეთა კიდევაც. რო აი მიიღო ის რეალურად კი მიიღო რეალურად ის რაც უნდა და რომ მიიღო თქვენი მამაკაცისგან ხომ, თქვენი პარტნიორისგან. ფაქტიურად გაბრუებული ყავს და მუჩი ყავს მოქცეული. აი ერთი მაინტერესებს თქოს თუ არის დედა თქვენ. აქ ალბათ ცალკე გაშლა იქნებოდა საჭირო რომ გაგუკეთებინა მანთვის პრობლემათვის, ვისაც პრობლემა შეექმნა დედის გამო, იმიტომ რომ აქ ისეთი დამცირებები გაქვთ ბევრს გადატანილი და ისეთი ტკივილი გაქვთ ბევრს გადატანილი, რომ არ ვიცი ხომ, ასაც ალბათ ბევრს ვერც ისაუბრებთ, შეიძლება არც მეგობრებთან, არც თქვენ ოჯახის წევრებთან ამაზე არ გისაუბრიათ და ვერც კი საუბრობთ იმდენად დამცირებულად გრძნობთ თავს ხომ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ეს შეიძლება დედა არ იყოს, მაგრამ შეიძლება აი მამაკაცის ოჯახის მხრიდან ხო არ აქვს ახლა მნიშვნელობა ქორწინებაში ხარ თუ არა ამ შემთხვევაში ხომ, მამაკაცის ოჯახის მხრიდან ახლობლებისგან იმდენად ესეთი დამცირება იგრძენით ხომ, რომ აი თითქოს კივილი გინათ, მაგრამ ხმას ვერ იღებთ და დაგუბებული გავთ პირი ხომ, რატომ შემოკარგება, რატომ, რას იცავთ ამით, თქვენ ურთიერთობას იცავთ თუ რას იცავთ? ოჯახს იცავთ ხო, მაგრამ ეს არის მცდარი გზა, იმიტომ რომ ეს გადის თქვენს ენერგეტიკის ხარჯზე, თქვენი ნერვების ხარჯზე, თქვენი კეთილდღეობის ხარჯზე მიდის ეს ყველაფერი ხო, ანუ ურთიერთობის დაცვა გინდა და ეს არაფერი არ არის სწორი და ეს დროც ისე მიდის რომ თქვენ უბრალოდ შეიძლება არც პარტნიორი შეგხვდეთ, არც ოჯახი შეგხვდეთ და აქ უკვე რაღაც მანკიერებაში ხართ გადასული ხო, აი რაღაც მანკიერ წრეში ხართ მოქცეული. როგორი გზნობები აქვთ თქვენს მიმართ? რატო ამძიმებს, რატო? იცით რა არის, თითქოს თან გაბრაზებულიც არის, თითქოს აი ეს ურთიერთობა ძვირფასია, მაგრამ მისთვის ძალიან რთულია და მძიმე სატარებელი, ამძიმე ტვირთია ხო? თან რაღაცნაირად აი გაბრაზებული არის ეს ადამიანი, რატოა გაბრაზებული? აი არ ვიცი, თან გაშუაში არის ახლა ეს. ვისთან არის მორჩილებაში, ვისთან ხარ მორჩილებაში და რატო ხარ ესე უმოქმედოდ? ანუ მორჩილებაში ვარო და უმოქმედოდ ვარო და რა დაძრამინდა და წმენდა მჭირდებაო. პირდაპირ გეუბნებათ. და ეს ყველაფერი ამ ადამიანს უკვე ძალიან ამძიმებს, მისი ენერგეტიკა საოცრად ამძიმებულია, საოცრად დაბინძურებულია ხო? აქ არ არის მანდა მაინც საუბარი ჯადო გაუკეთეს და ასე შემდეგ ხომ? წმინდა მანდა მაინც არ ნიშნავს იმას, რომ ჯადო არის გასაკეთებელი ადამიანის მიერ დროს ხომ? სახს ხომ ყოველთვის ვაკეთებთ, ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ტალახიან მოვიარეთ ხომ? ხო, აუცილებელია ეს ისო თავის დაცვა. ანალოგიურად არის ხომ ადამიანის შემთხვევაში, რომ აქ არის ენერგეტიკული წმინდა გასაკეთებელი და მამაკაც დახმარება ჭირდება, იმიტომ რომ იმდენად დაბინძურებულია, რომ უკვე აი ეს სიბრაზე კი არა, ეს ბლანტი ენერგია, რაც მის გარშემო არის. ბავშვები ვისაც ყავთ, რიში თქმა უნდა, დღეს ხართ ოჯახიდან მოშორებით, ისინი ვინც ხართ ოჯახიდან მოშორებით შემოკარგებო, თუნდაც წასულები ხართ და იცით რომ თქვათ მან რაღაცა ხდება და ბავშვი შვილები მეუღლე დატოვებული ყავთ აქეთ ხო, აქ იყავით მაინც ძალიან ისე ყურადღებით, იმიტომ რომ ესე იგი ძალს აქეთ თქვენ ხართ, ის აქეთ არის, მაქსიმალურად ცდილობს ეს ქალი რომ თქვენი ოჯახი დაშალოს, დაანგრიოს, აი განსაკუთრებით მათ ვისაც ხო გეუბნებით რომ აი ვინც არ ხართ თქვათ მამაკაცის გვერდზე. ბავშვებით რა მანიპულირება არის კიდე? ხაცები ბავშვებით მანიპულირებენ. ბავშვებით მანიპულირება მინდის აქ კიდე ბევრი შემთხვევაში. სხვათაშორის მამაკაცები ვინც მიყურებთ, შემოკარგებო ხომ? და თქვა თქვენი პარტნიორი ქალი ქორწინებაში არის ან იყო ხო, აქ შეიძლება მისი ყოფილი მამაკაცისგან იყოს მანიპულირება ოჯახით ხო, ანუ უფრო სწორედ შვილებით, რომ აი შულს არ განახებან ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
საკმაოდ ისეთი ენერგიები წამოვიდა, საკმაოდ რთული ენერგიები წამოვიდა. მოდით ახლა მე ეს რამეს გავაკეთებ ჩემო კარგი. შეგახსენებთ, რომ ეს არ არის მეორე ვარიანტი, უბრალოდ ის პირველი ვარიანტია. უბრალოდ გამოვიყენებ სხვა დასტას და მინდა გავმიჯნო გრძნობები თქვენთან, როგორია გრძნობები თქვენს მოწინა მოწინააღმდეგესთან, ხომ? ნახოთ, უბრალოდ მინდა რომ ცოტა გავერკვიოთ, ხომ? ცოტა შევამსუბუქოთ დასტას. ძალიან საინტერესო ლენორმანი, აქ არის ორი დასტა გაერთიანებული ერთმანეთში. მიყვარს ხმელთაშორის პირად გაშლებში არის დასტით მუშაობა. მოდი გავყოთ ესე პირდაპირ და ნახოთ გრძნობები, როგორი გრძნობები არის თქვენს მიმართ, როგორი გრძნობები არის თქვათ მოწინააღმდეგე ქალის მიმართ, ხომ? როგორი მოქმედებს თქვენთან, როგორი მოქმედებს იმ ქალ ბატონთან და ასე შემდეგ. ნახოთ, მე ზოგადად არ მიყვარს ხოლმე ესე ჩამოწერილი კითხვები, შეიძლება თქვენთან სხვა კითხვა დავსვათ თქვენთან მიმართებაში და თქვათ თქვენს მოწინააღმდეგეზე სხვა კითხვები დავსვა, იმიტომ რომ ელემენტარულად თვითონ გაშლა მოითხოვს ეს, აი ეს რაღაცნაირი დოგმირებული კითხვები ძალიან ნერვებს მიშლის სიმართლე გითხრათ. რასაც გუჩვენებს ტარო, რასაც მიგვანიშნებს წესით და რიგით, იმას შევხედოთ ხომ ასე. რაც გრძნობს თქვენს მიმართ. და რაც გრძნობს თქვენი მოწინააღმდეგე ქალბატონის მიმართ. რელი არკანი შეგვეპარა, მაგრამ რა თქმა უნდა, ამასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ახლა ნახეთ, როგორი რაღაცა მოვიდა. აქ ამოგვივიდა კოშკი, აქ ამოგვივიდა ცელი, აქ ამოგვივიდა განშორება, ასევე თავისუფალი არკანი, ძალიანი არკანი, ხომ? რაზეც ჩვენთან შეგვიძლია ინტერპრეტაცია გავაკეთოთ და რა თქმა უნდა, 4-ხა 4-ყურას ყავილიდან მოკრეთ. ნახეთ, ახლა რა რას ვიტყოდი ახლა მე აქ თქვენს მიმართ, რას გრძნობს ინგრევა, ხომ? გრძნობს რომ თქვენი ურთიერთობა ინგრევა, გრძნობს რომ თქვენი თქვენ შორის გრძნობები ინგრევა, შეიძლება თქვენი ოჯახიც ინგრევა, ხომ? ამას ყველაფერს გრძნობს ეს ადამიანი, როგორ გადააქვს მე. ანუ აქ ხედავთ, აი ეს სიყვარული კი არა მოვიდა, ნება კი არა მოვიდა, ან გაბრაზება, აქ ნგრევა წყვეტა მოვიდა, ხომ? მიდის თითქოს ეს ადამიანი. მიდის ისე, რომ აი კვალის დატოვებაც არ უნდა, ხომ? კი, მაგრამ თუ გრძნობა აქვს, თუ აქ ბედნიერება იყო, მაშინ რატო მიდიხ? იმიტომ რომ სხვა გზა არ გაქვს. იმიტომ რომ არჩევანი აქვს, ესეთი სხვა გზა არ აქვს. იმიტომ დგას არჩევანზე, რომ აი ეს არჩევანის წინაშე დააყენა იგი გარკვეულმა მანიპულაციებმა, დააყენა მაგიამ. თვარში ეს ადამიანი ვერ გარკვეულა, ვერ გამორკვეულა, არეულია, დარეული, არ ვიცი, ნუ ძალიან რთული არჩევანის წინაშე არის. მან კიდევ მოკითხო. შეიძლება მარჩევანის გაკეთება. აი ნახეთ, შემოკარგებო. შეხედეთ.
ხო? ბოლო ამოღებული არკანები. აქ როგორც გითხარით, აქ ორი დასტა არის შერეული, თვითონ დასტა არის ესეთი, ხომ? და ნახეთ როგორ ამოგდის, ხომ? თვარი, თვარი. რამა იძულა, იმიტომ რომ აქ манипуляция, ზემოქმედება, магия, არ ვიცი, ჯადო. გეცნობ უნდა დაის, ხომ? ეხა აქ უმეტეს შემთხვევაში 90% შემთხვევაში, ხომ? აქ არის ზემოქმედებები, აქ არის მაგი, აქ არის манипуляция და თან ძალიან ძლიერი, ხო? ეხა ნუ აი რა სხვა რაღაც რა უნდა ვთქვათ აქ, ხომ? ოდესაც კარტი გვეუბნება, რომ წმენდაც არის საჭირო, ანუ გრძნობებიც არ ამოდის. ეს ადამიანი ტვინია გაზელილი უბრალოდ, ტვინია უბრალოდ არეული, დარეული. საერთოდ ვერაფერს ვერ ფიქრობს, საერთოდ ვერაფერს ვერ აზროვნებს ეს ადამიანი. ქალბატონის მიმართ, მეორე ქალბატონის მიმართ ცნობები. ნუ ამ ქალბატონის მიმართ მიჯეჯოლობა აქვს. აქ რაღაც ოჯახურ ურთიერთობაზე და იმაზე არ არის საუბარი. ნუ ეს დიდი ალბათობით არის მაგია. გეუბნებით, აქ არის მიზიდულობა, დიდი ალბათობით არის საყვარელი ეს ქალბატონი, ხომ თქვათ, ან ყოფილი მეუღლე, რომელიც რაღაც რაღაცებს აკეთებს. რო თქვა რომ აქ სადმე რამე გრძნობები ამოდის ან თქვენთან ან იქით არა, იმიტომ რომ მაინც ამ გაშლას ახლა ვინც უყურებს ჩემო კარგება, აი ამ სიტყვებს აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება, რომ აქ ერთნიშნულოვნად ამ გრძნობების გამოხატვა არ არის, ხომ? აქ ფაქტია, რომ ან არის ყოფილი მეუღლე, რომელიც ხელს გიშლით, манипуლირებს, ბავშვებით манипуლირებს და თქვენს მიმართაც იცით როგორ არის, აი ეს გრძნობები არის ჩახურული, დანგრეული და ამას ყველაფერს გრძნობს, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ეს ადამიანი განიცდის. არ არის ისე, რომ არ განიცდის, ფეხებზე კიდია და რაღაცა ისე მიდის, ხომ? თუმცა, ну, ნახეთ გრძნობები, აქეთ უფრო ნება არის, ხომ? აქეთ აი წაიყვანეს. ის მიმართ გრძნობები. ის იგი არ ვიცი მე რა კონტინგენტი მიყურებს მე, მაგრამ აქ პირდაპირ ორაკული რას მეუნება, რომ შეამოწმე მაგიაზე. ამიტომ ავიღებ ჩემს საყვარელ დასტას. და ნახოთ, ბოლოს და ბოლოს რა ხდება აქ. პირდაპირ ესე მაგიური ბლოკი ამოვიღოთ, მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ მეუნება ორაკული, რომ ნახე რა ხდება, კიდევ ერთი შანსი მიეცეთ იმისი, რომ იქნება და არ იყოს. იქნება მაგი არ არის და უბრალოდ გააბრუა, გამოაშტერა. რატო არის ესე გავარდნილი ეს კაცი, რა ინტერესები არის, აქ არის ფულები, რასთან დაკავშირებით არის ფულები, რომ აღადგინოს სამართლიანობა, ვინ უნდა აღადგინოს სამართლიანობა, ვიღაცამ, ვინც ნაწყენი არის მასზე, ვინც გულნატკენი არის მისგან, ხო, და ვინ არის ესეთი, ნუ რა შეხვედრა არის, საიდან არის ეს შეხვედრა? შეხვედრა არის წარსულიდან? ისევ და ისევ ეს ქალბატონი ხომ სამკუთხედი და აქ ფული ჩუნდა, მთელი манипуляციები არის გეუბნებით, ხომ? ძალიან манипуლირებს ეს ადამიანი. გრძნობებია თუ აქ ამ ადამიანს, თქოს მე შეფიქრებია? არა, გრძნობებისგან ეს ქალი ძალიან შორს არის. ის უბრალოდ იბრძვის ამ მამაკაცისთვის, მაგრამ მაინც ამოგვივიდა რა შუაშია. ну ეს არის ეგოისტური სიყვარული, ეს არის უფრო საკუთარი თავის სიყვარული ვიდრე მამაკაცის სიყვარული, ხომ? აკაცა ესე როგორც ესეთი გველი ამოგოდის ეს ქალი, ხომ? და უფრო თავის თავზე არის ორიენტირებული და ხო, ну აიცეთ, აი
რაღაც მეწოლი ძროხასავით უფრო უნდა ალბათ ეს თქვენი მამაკაცი და ყველანაირად უბრუებს ტვინს ადებილებს ასე ვთქვათ. აი არ ვიცი ყველანაირად ახერხებს. თუ მაგია არ არის აქ ჩემო კარგო, ხო? და ნუ რა თქმა უნდა ყველა შემთხვევაში არ იქნება. უბრალოდ ადებილებს, ხო? ანუ იმდენად მაპატიეთ ესე სიტყვას, რომ გამომაშები წარმოთქვა, მაგრამ ყველაფერს აკეთებს აქ ქალბატონი, რომ თუ მაგი არ არის, რა ხდება? თუ მაგი არ არის, აქ ხდება ის, რომ ჩხუბი აყალმაყალი ურთიერთობის შეწყვეტა, გაწყვეტა, წერტილის დასმა და შავი კატის გადარბენა თქვენ ურთიერთობაში, გათვალვა ადამიანით გას, აი აყალმაყალი პირდაპირ შუაში ჩაქვეხებული, აი ვერ გეტყვით როგორ, აი შეიძლება აი ადამიანმა თქვას, რომ აი რა დავაშავეო, ხო, აი იმდენად ებურღება ტვინი და იმდენად მძიმე მდგომარეობაშია, რომ აი არ ვიცი, რამის არის პოლის ჯოხით დასთევს, ხო? იმდენად და ნუ თანით რა არის, უფრო ფულის სურვილი აქვს. და თუ მაგია არის, აქ უკვე შემხედავ, რა თქმა უნდა, შავი დასტით. გააკეთებინა ინგლისურ წოდებული პრივასკა, ხო, რომ მიიზიდოს და უძახოს და ჩემო კარგება. ნუ აქ ახლა ცოტა რაღაცა მსუბუქი შეიძლებოდა რომ არ მისულიყო. მე აქ უბრალოდ უნდა გავუწყვიტო. გაშლა იმის გამო, რომ აქ არა გაშლას არ გავუწყვიტავ. უბრალოდ მინდა დავსვა მაინც შეკითხვა. გული ვარ დაგწყვიტოთ. 99% მაგია არის ჩემოკარგება და არაფერი არ შეიძლება ამ ურთიერთობას თუ არ მიხედეთ სიტუაციას. რა თქმა უნდა 100%-ით ყველასთან ეს არ რეზონირდება, ეს გაშლა. მაგრამ ის თან რეზონირდება. იმათმა გაითვალისწინეთ ეს აუცილებლად. რომ სხვაგვარად და სხვანაირად ამ ურთიერთობას არ შეიძლება. თუ არ მოხდა აქ წმინდა. იმდენად ესეთი ძიმე ასენი წამოვიდა, ხო? კარგი, ნახოთ. როგორ არჩევანს გააკეთებს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი? ვის ასარგებლოდ გააკეთებს არჩევანს? თქვენ? ვენი ნუცინა აღოდეკე. თუმცა იმის მერე რაც ნახე აქ, რომ მაგია და მთელი ამბები იყო, უბრალოდ ასრულებ ხედავ ამის ნახვის ამ კითხვის დასმის, მაგრამ ინაიდან თქვენი ნახეთ. უბრალოდ ოჯახში არის ამოსული გველი, ხედავთ. თვითონ ოჯახში არ მოგდით ეს ხალი. თქვენს სასარგებლოდაც რომ გააკეთოს არჩევანი, აი პირდაპირ იძახეს კარტი. თუ თქვენ სასარგებლოდ არჩევანს გააკეთებს, ეს ქალი მის გვერდზე მაინც იქნება, არ მოშორდება. ქალბატონთან რა ხდება? მაინც ცდილობს ეს ქალი, ხედავთ? ანუ როგორი სირთულეებიც არ უნდა იყოს, ხომ ყველანაირი მახინაციებით ცდილობს, რომ იბული ყავდეს ესე ერთგული ძაღლივით მის გვერდზე. ანუ აქ ფაქტიურად ძალიან ათლად გვიპასუხა და რომ მაშინაც კი თუ თქვენ სასარგებლოდ გააკეთებს არჩევანს თქვენი პარტნიორი და შეიძლება გააკეთოს კიდევაც ეს არჩევანი დიდი ალბათობით, ხომ? ეს ქალი მაინც თქვენ შორის იდგება. ამას მიაქციეთ ყურადღება. კეთილდღეობას გისურვებთ და ბედნიერებას.